კაცობრიობის განვითარების ყველა ეპოქის არტეფაქტი. უძველესი რკინის საამქროები, კოლხური და ელინური ოქრო, სამონეტო ცივილიზაციის უძველესი კერები, იმპერიების ბრძოლები, ნავთის ერა და ტექნოლოგიური რევოლუცია, კულტურების და რელიგიების შეხვედრის ადგილი. Ეს აჯარაა. Აქ დგას დიდებული პეტრა და გონიოს ციხე, როგორც დიდი იმპერიების თავგადასავლების მემატიანი. Ჩვენი ვალია მომავალ ათასწლეულებს შევუნახოთ მათი 2000-წლიანი სიცოცხლე. Ჩვენ ვიცავთ ღირსეულ ისტორიას და ვიცავთ ქვეყნის ღირსეულ მომავალს. Ჩვენ სწავლობთ, ვეძებთ, პოულობთ, ვაკეთებთ აღმოჩენებს, ვავსებთ ფონდებს, ვაფინანსებთ არქეოლოგიურ კვლევებს და სამეცნიერო შეხვედრებს. Ჩვენ ვქმნით ევროპულ პირობებს არქეოლოგიურ მუზეუმში. Შედეგად გვექნება ყველაზე თანამედროვე და დაცული უმდიდრესი მუზეუმი, რომელიც ამირან კახიძის სახელს ატარებს. Ჩვენ დავასრულეთ რელიგიის მუზეუმის რეაბილიტაცია. განმაახლეთ ძმები ნობელების სახელობის ბათუმის ტექნოლოგიური მუზეუმი. მალე ლაო ჯინჯაოს და საქართველოს ჩაის კულტურის დიდი გზის შესახებ მოგვიყვება მისი სახმუზეუმი. ეს აჭარის ხარიტონ ახვედიანის სახელობის მუზეუმია. 2024 წლიდან აჭარის სამუზეუმო გაერთიანება საერთაშორისო ორგანიზაციების ნემოსა და აიკომის ინსტიტუციური წევრი გახდა, რაც სამეცნიერო, კულტურისა და ტურიზმის მიმართულებით აჭარის ევროპული ურთიერთობების და მუდმივი კავშირის საფუძველია. Ჩვენ ვართ ევროპა. გამოფენები გამართა ბრიუსელში, კრაკოვში, კესთენში და იერუსალიმში. Აჭარის ხელოვნების მუზეუმში დაცულია დიდი ქართველი და უცხოელი მხატვრების ფერწერული ტილოები. Აქ გავხსენით ახალი საექსპოზიციო სივრცე. მალე ბათუმში გაიხსნება დიდი ქართველი კინოდრამატურგის სულიკო ჟღენტის ბათუმის კინოს მუზეუმი. მიმდინარეობს მუშაობა მემედ აბაშიძის სახმუზეუმის აღსადგენად. სრულიად განახლდა და ახალი ექსპოზიციებით შეივსო ილია ჭავჭავაძის სახელობის ბათუმის მუზეუმი. Წარსული მკვიდრი საფუძველია აწყოსი, როგორც აწყო მომავლისა. Ჩვენ ვიკვლევთ წარსულს, ვინახავთ ისტორიას და ვაცოცხლებთ სამუზეუმო სივრცეებს. ამიტომ შევქმენით 60-ზე მეტი საგანმანათლებლო პროგრამა. Ყოველწლიური სამეცნიერო კონფერენცია, ფესტივალები და გამოფენები. Ასე დავუბრუნეთ ახალი თაობა ჩვენს დარბაზებს და მივაღწიეთ ვიზიტორთა რეკორდულ ციფრებს. Ჩვენ მამაყობთ ქვეყნის ღირსეული წარსულით. Ჩვენ გვიყვარს ისტორია და მუზეუმები. ბათუმი მუზეუმების ქალაქია.